მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. დღევანდელი ვიდეო მინდა მიუძღვნა ისეთი საშუალების, რომელიც არის წყალბადის ზეჟანგი, გამოყენებას ყვავილების მცენარეების მოვლისას და განსაკუთრებით ბუნებრივია ჩვენ მხედველობაში გვექნება ორქიდეები. რამოდენიმე სიტყვა რა არის ეს? პერეკისი, საფთიაქო პერეკისი, როგორც ჩვენ მას ვეძახით, ეს არის 3%-იანი ნაზავი. ანტისეპტიკური და ანტიბაქტერიული საშუალებისა, რომელსაც ძირითადად გამოიყენებენ ადამიანის კანზე ღია ჭრილობების დამუშავებისას, რომ არ მოხდეს ამ ჭრილობის უფრო გამწვავება, ანთებითი პროცესის განვითარება და ესე მარტივად რომ ვთქვათ, მისი დაჩერქება და უფრო პრობლემის გაღმავება. შეიძლება ვიღაცისთვის უცნაური იყოს სისტემა თუ რა შუაში აქ მცენარეები, მაგრამ უმეტესმა ჩვენთან განმა ვიცი თუ როდის და რანაირად გამოიყენება ეს ნივთიერება. გაზაფხულია, ჩვენ ვულით ჩვენს მცენარეებს, ვრწყავთ და ამ დროს შეიძლება სტუმრად გვეწვიონ მეგობარი ან მტერი მწერები. მწერები სხვადასხვა არსებობს და მათ გარკვეული დისკომფორტის მონიჭება შეუძლიათ. რატო ვახსენე მორწყვა? მწერების უმეტესობა, რომელიც ბინავდება ხოლმე ჩვენს მცენარეების გრუნტში და ორქიდეების შემთხვევაში ორქიდეების სუბსტრატში, ბინავდება იმიტომ, რომ მათთვის არსებო გარემო აუცილებელია იყოს ტენიანი. ანუ ტენიანობა სინესტე იწვევს ამ მწერების მოზიდვას. მწერები სხვადასხვანაირი არის, ფრინავი მწერები, მცოცავი მწერები, მე მათ სახელების დასახელებას არ შევუდგები. კინქლებს გავს ის, რაც დაფრინავს და პატარა თეთრი მატლებიც არსებობენ. ეს მწერები შეიძლება იყოს უნებელი, მაგრამ მათი რაოდენობის ზრდა გარკვეულ დისკომფორტს გამოიწვევს და ზოგიერთი მწერი პირდაპირ აზიანებს ორქიდეას. ეხლა მე უბრალოდ გაჩვენებ ჩემს სცენარებს. ეს არის სარეაბილიტაციო, ასე ვთქვათ, განყოფილება, სადაც ხდება ჩემი სხვადასხვა მცენარების დაფესვიანება და ასევე ლამბაკი, სადაც გროვდება წყალი. ეს არის ის გარემო, რომელიც განსაკუთრებით მიმზიდველია ასეთი სახის მწერებისათვის. მწერების ბრძოლის წინააღმდეგ არსებობს ორი ძირითადი მეთოდი, ასე რომ ვთქვათ, შემწყნარებლური მეთოდი, რბილი და უფრო აგრესიული. რომელი მეთოდი როდის უნდა გამოიყენოთ, ეს არის დამოკიდებული ზოგადად სიტუაციაზე და მდგომარეობაზე. მე ბუნებრივია გირჩევთ და მე თვითონ მომხრებარ შემწყნარებლური მეთოდისადმი, იმიტომ რომ ცოტა აგრესიულმა მეთოდებმა შეიძლება გარკვეული ზიანი მიაყენონ არა მხოლოდ მცენარეს, არამედ ზოგიერთი საშუალება მავნებელი ასევე ადამიანის ჯანმრთელობისთვისაც. ამიტომ მოდი დავიწყოთ ჩვენ ასე რომ ვთქვათ რბილი მეთოდებიდან და გეტყვით რა მეთოდი და რა შემთხვევაში შეიძლება ამ მეთოდების გამოყენება. მაშასე, პირველი. როდესაც ჩვენ სცენარებზე დაიბუდებენ ფრინავი და მცოცავი მწერები. დავაკვირდეთ რა მდგომარეობაშია ჩვენი მცენარეების გრუნტი. ვაცადოთ ამ გრუნტს გაშრობა. დაიბუდებენ თუ არ დაიბუდებენ ეს მწერები განსაკუთრებით ორქიდეებზე, ამას იმდენად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ თემა ის არის, რომ ზედმეტი სინესტე და ტენიანობა იწვევს ჩვენი მცენარეების დაღუპვას და განსაკუთრებით ეს სახიფათოა ორქიდეებისათვის. როდესაც ჩვენ დავინახავთ, რომ გვეწვიუნენ დაუპატიჟებელი სტუმრები, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ვაცადოთ გრუნტს გაშრობა. აუცილებლად დავიცვათ მორწყვის რეჟიმი. თუ რა მეთოდები არსებობს მორწყვის, ამის შესახებ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩემი სხვა ვიდეოები. ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახელის ნიშანი და ეს არის ლინკი სხვადასხვა ვიდეოებზე, სადაც საუბარი მექნება მორწყვაზე და ზოგადად გრუნტის ტენიანობის დაცვაზე. ეს ერთი. მეორე, თუ მაინც გაშრა ჩვენი გუნდი, მაგრამ მაინც გვყავს ეს დაუპატიჟებელი სტუმრები. დავიწყებ უფრო შემწყნარებლური მეთოდების დასახელებას და პირველი ეს არის ნივრიანი წყლით მორწყვა, ჩაყვინთვის, ჩაძირვის მეთოდით. ამ მეთოდის შესახებაც მე მაქვს გაკეთებული ცალკე ვიდეო, ასევე ზედა მარჯვენა კუთხეში შეგიძლიათ ეს მეთოდი ნახოთ და რატომ ნივრიანი წყალი. ნივრიან წყალს აქვს ანტიბაქტერიული მოქმედება, ასევე და ზოგადად ნივრის ექსტრაქტი ფართოდ გამოიყენება მედიცინაში, რადგან ანტიპარაზიტული და როგორც თქვი ანტიბაქტერიული მოქმედება აქვს. ეს ექსტრაქტი ზემოქმედებას ახდენს მწერების ზედაპირზე, კანზე, არღვევს მათ, რაც იწვევს მწერების დაღუპვას. ეს ერთი მეთოდი, ამაზე მე არ გავჩერდები, რადგან ამის შესახებ ნათქვამ მაქვს და თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნივრიანი წყლის ნაზამი. მაგრამ მაინც თუ
არც ნივრიანმა წყალმა არ უშველა, მაშინ არსებობს მეორე მეთოდი და ეს არის, როგორც დავიწყე ამ ვიდეოს დასაწყისში, წყალბადის ზეშანგი. ბუნებრივია გაგუჩდება შეკითხვა, რომელი კონცენტრაციის ნაზავს ვიყენებთ. მე არა ვარ ახლა დარწმუნებული, რომ კამერაში ჩანს, მაგრამ ეს არის 3%-იანი ნაზავი. დავიმახსოვროთ მეგობრებო, ყვავილების მოვლისათვის გამოსადეგია 3-3-თან მიახლოებული პროცენტის მქონე ნაზავი. ეს კონცენტრაცია საკმაოდ უნებელი ადამიანის კანისათვის, მაგრამ გარკვეული პირობები უნდა დავიცვათ, რომ უნებელი იყოს ასევე მცენარისათვის. 3% საკმაოდ დაბალი პროცენტია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში პირდაპირ აი ეს სითხე არ გამოვიყენოთ მცენარეების მოვლისას. არავითარ შემთხვევაში პირდაპირ ეს სითხე არ გამოვიყენოთ და ასევე არავითარ შემთხვევაში წყალბადის ზეჟანგს არ ვიყენებთ ჩაძირვის მეთოდის დროს. რატომ? მე ვუყურებ ახლა პატარა ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო. დავისხურებ აი ამ სითხეს თითზე. და ვიდეოს მსვლელობის დროს უბრალოდ პერიოდულად გაჩვენებთ ხოლმე ჩემს ამ თითს. უნდა გავაზავოთ ეს 3%-იანი ისედაც გაზავებული წყალბადის ზეჟანგი ჩოლებრივ ნადგამ წყალში. ეს არის ჩოლებრივი ნადგამი წყალი და კიდევ დაგვჭირდება 5-მილიგრამიანი შპრიცი. რას ვაკეთებთ? ამოვიღებთ აი ამ ხსნარს 5 მილიგრამს და გავაზავებთ 1 ლიტრ წყალში. აი ეს არის 5 მილიგრამი, რომელიც ამოვიღე და როგორც ვთქვი, საკმაოდ კარგი საშუალება არის შპრიცი და აი ამ სითხეს ვასხავ ნადგამ წყალში. და ხვდებით ალბათ, რომ საკმაოდ დაბალი კონცენტრაცია გამოდის, მაგრამ მიუხედავად ამისა ვიმეორებ. ნუ ჩაძირავთ მეგობრებო მცენარეებს ამ წყალში. ეხლა გაჩვენებთ ჩემს თითს. აი კი ბატონო, აქ როგორც ხედავთ, თითი არის გათეთრებული. ეს არის საკმაოდ დაბალი ხარისხის დამწრობა. ადამიანის კანისათვის უვნებელი, საკმაოდ მალე გამივლის, მაგრამ თუ მსგავსი ეფექტი ექნება მცენარის ფოთლის, ღეროს ან ფესვის ზედაპირზე, არა ვარ დარწმუნებული, რომ ისე მარტივად ჩაივლის, როგორც ჩემი თითის შემთხვევაში. ამიტომ დავიმახსოვროთ, ჯობია ეს მეთოდი არ გამოვიყენოთ ჩაძირვისას. თემა არის ის, რომ აი ეს ნაზავი გამოსადეგი არის 15 წუთის მანძილზე, იმიტომ რომ ეს წყალბადი საკმაოდ მალე ორთქლდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩაძირვისას არ ვიყენებ. ეხლა ოდნავ მეწვის ჩემი თითი, იმიტომ რომ ნელ-ნელა ვითარდება დამწრობა. წარმოიდგინეთ მსგავსი ეფექტი თუ ექნება მცენარის ფოთოლზე ან ფესვზე, როგორი პრობლემაც შეიძლება მე ეს ყველაფერი გვექცეს. კიდევ რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ნაზავს? წყალბადის ჟანგი შედის წყალთან რეაქციაში და იწვევს აი ყველა იმ ხელოვნური რაღაც-რაღაც ნაერთების, რასაც ადამიანები ურევენ ხოლმე, რომ ჩვენ შემდეგ ეს წყალი ჩვენ სასმელად გამოვიყენოთ, ამ ნაერთების ამოქროლას და აი ეს ითხე, როგორც ამბობენ, მერე ძალიან უახლოვდება წვიმის წყალს, ან გამოხდილ წყალს. ეხლა მე არ შემიმოწმები ეს ქიმიური ფორმულა, ერთადერთი იზღადამჩენია, რომ ვენდო იმას, რასაც ამბობენ ამის თაობაზე, შევანჯრევთ. ანუ ეს ნადგამი წყალი წესით უკვე გამდიდრებული არის ჟანგბადით და შეგვიძლია გამოვიყენოთ და მივასხუროთ მცენარეებს. გამოსადეგი არის არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ სხვა სახლის მცენარეებისათვის და ასევე გამოიყენებენ ბოსტნეულის, ხილის და ასე შემდეგ მოსარწყავად. მე ხლა მწერების პრობლემა არ მაქვს, ამიტომ უბრალოდ ვიყენებ პროფილაქტიკის მიზნით. ჯერ ჩემს სხვა მცენარეებს შევასხურებ და შემდეგ გადავალ ორქიდეებზე. ორქიდეებისათვის ცალკე სტელაში მაქვს, ამიტომ გადავინაცვლოთ ახლა იქ. მოვედი ჩემს ორქიდეებთან და ახლა მას მოუწყობ, ესე რომ ვთქვა, წვიმას უკვე ჟანგბადით გამდიდრებული გაზავებული წყლით. და კიდევ რაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. ნუ მე მაქვს ესეთი გრაფიკი, ესე რომ ვთქვა, რა პერიოდულობით, რა მეთოდით მოვრწყა ჩემი ორქიდეები. როდის ვრწყავ ჩაძირვის მეთოდით, როდის ვრწყავ შესხურების მეთოდით. დღეს იყო შესხურების მეთოდის დღე და ამიტომ აი ეს პროფილაქტიკური, ესე რომ ვთქვა,
Subuki, შეწამვლა და ჟანგბადით გამდიდრება დავამთხრია ზუსტად ამ შესხურების დღეს. ეს რა ვთქვათ, თან მორწყვაც არის. როგორც ვიცი, ეს ნივთიერება ეხმარება ორქიდეებს ასევე კვებაში, როგორც ამბობენ, მიახლოებულია წვიმის წყალთან და მოკლედ ძალიან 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 სასარგებლო არის ეს ყველაფერი ორქიდეებისათვის. მაგრამ რა კი მე ვაკეთებ ამ ყველაფერს პროფილაქტიკის მიზნით? მაშინ გავაკეთებ მხოლოდ თვეში ერთხელ. მაგრამ თუ თქვენ გაქვთ წერების პრობლემა, რა თქმა უნდა, თვეში ერთხელ საკმარისი არ იქნება და ალბათ შეიძლება აჯობოს, რომ 10 დღის შემდეგ, 10-14 დღის შემდეგ ეს ყველაფერი ისევ გაიმეოროთ. და რატო 10-14 დღე? იმიტომ რომ ეს არის წერებისათვის ინკუბაციის პერიოდი, როდესაც იჩეკებიან მათი კვერცხებიდან ჭუპრები და სანამ ეს ჭუპრები ძალას მოიკრეფენ და დაფრთიანდებიან და მოღონიერდებიან, ჯობია რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ჩაუტაროთ. მაგრამ ჩემ შემთხვევაში საკმარისად მეტია, რომ ეს გავიმეორო თვეში ერთხელ. აი ესე ჩემო მეგობრებო. მაგრამ თუ მაინც ამ მეთოდმაც არ უშველა, არსებობს კიდევ ერთი მეთოდი. ეს არის საყოფაცხოვრობო ნაცრის გამოყენება. ეს საკმაოდ საინტერესო მეთოდია და ამავე დროს საინტერესოა, იმიტომ კი არა, რომ წერებს და მავნებლებს ებრძვის, ნაცარი არის საკმაოდ მძლავრი, სასუქი საშუალება და ძალიან ბევრ ორგანულ სასუქში შედის საყოფაცხოვრობო ნაცარი. ეს არის ხის ნაცარი, უბრალოდ ხის ფერფლი. ამის შესახებ მე ცალკე ვიდეოს ჩავწერ და წარმოგიდგენთ. მაგრამ თუ ნაცარმაც არ უშველა, შეიძლება უკვე მცენარე იმ დონეზე არის დაავადებული, რომ მას ყავს არა მხოლოდ ეგრეთ წოდებული მეგობარი მწერი, არამედ უკვე სერიოზული პარაზიტი, რომელიც პარაზიტობს მის ღეროზე. ამისათვის სხვა საშუალებები არსებობს, მე უბრალოდ ამას დაგანახეთ. დღეს ამის თაობაზე არ შევჩერდები. სარეცხვის საპონი, გამოიყენება სარეცხვის საპონის ქაფი და სხვა და სხვა ქიმიური საშუალებები, რომელიც კარგია სპორების და პარაზიტების განადგურებისათვის. ეს უკვე არის, თუ არ ჩავთვლით სარეცხვის საპონს, ეს უკვე არის ის მეთოდი, რომელსაც მე ვეძახი აგრესიულ, უფრო ინტენსიურ მეთოდს. და მეგობრებო, როდესაც უკვე აი ამ საშუალებებს გამოიყენებთ, ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების დაცვა, უნდა ვიმუშაოთ ხელთათმანებით და სასურველია პირბადით. იმიტომ რომ რაც სასარგებლო ადამიანისთვის შეიძლება იყოს საზიანო მცენარისათვის და რაც სასარგებლო მცენარისათვის შეიძლება იყოს საზიანო ადამიანისათვის, ეს არც თუ ისე მარტივი, ესე რომ ვთქვათ, ისეთი შემწყნარებული მეთოდია, როგორც არის თუნდაც ნივრიანი წყალი, ნაცარი, საფთიაქო ნახშირი, ქარვისმჟავა და თუნდაც წყალბადის ზეჟანგი. ამაზე მე დღეს არ გავჩერდები, ესეთი საშუალებები არსებობს. უბრალოდ როდესაც უკვე მცენარე სერიოზულად არის ავად, მაშინ ვიყენებ მე პირადად. უბრალოდ ჯერ არ დამჭირვებია. თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ამ საშუალებებით დაიწყოთ. ეს არის მცენარეების მოვლის საშუალებები, რომლებიც უკვე სპეციალურ მაღაზიებში იყიდება და არა აფთიაქებში და როგორც თქვი, არც თუ ისე უვნებელია ადამიანის ჯანმრთელობისათვის. ჯერჯერობით აი ეს არის. თუ თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდა ეს ვიდეო, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ქვედა მარცხენა, უბრალოდ ქვედა მარჯვენა კუთხეში თქვენგან არის სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლო. ეს რას ნიშნავს? რომ ყოველი ახალი ვიდეოს შესახებ ინფორმაცია თქვენთან გამოჩნდება ავტომატურად და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ საქმის ყურში იყოთ, რა ხდება ჩემს არხზე. ასევე შეგიძლიათ ეს მიღებული გამოცდილება გაუზიაროთ სხვა ორქიდეების მოყვარულებსაც. Ну, ჯერჯერობით ეს არის. აქ და გემშვიდობები დროებით, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი.